უდიდესი ამოდებას გრის საუბარი ანსამბლ რუსთავის შესახებ, ბატონი ანზორის შესახებ, ერქომაიშვილის, ბატონი ფრიდონის შესახებ, ბატონი რეზო ჭოხუნელიძის გახსენება და იმ დიდი თაობის გახსენება, რომელიც დაკავშირებული არის ანსამბლ რუსთავთან, რომელიც შეიქმნა 1968 წელს და იმის შემდეგ ათეული წლების განმავლობაში ტრიუმფალური სვლით აზიარებს მთელ მსოფლიოს ქართულ შემოქმედებას, ფოლკლორს, მუსიკალურ და ქორეოგრაფიულ ნააზრებს ჩვენი ერისა. ძალიან ადვილიც არის და ძალიან ძნელიც არის საუბარი ამ ანსამბლზე, იმიტომ რომ იმდენია გაკეთებული ბატონი ანზორის მიერ, იმდენი ჩანაწერია მოპოვებული უცხოეთის საცავებში, იმდენი სიმღერაა წარმოჩენილი, გაშიფრული და შესრულებული და რაც თავარია შემდეგ გამოცემული დისკების, პირფიტების, მუსიკალური ალბომების სახით, რომ ეს კიდე სრულიად განსალკევებული თემაა და ძალიან ბევრი რამ შეიძლება ამ თვალსაზრისით ითქვას. ერთ სიტყვით მე იმის თქვა მინდა, რომ ახალს არაფერს ვიტყვი, უბრალოდ გავიზიარებ იმასაც არაერთხელ თქმულა, რომ ანსამბლმა რუსთავმა შეასრულა უნიკალური მისია ქართული კულტურის ისტორიაში. Man აზიარა მთელ მსოფლიოს ქართული პოლიფონიური მუსიკა, წარმოაჩინა ის სიდიადე, რაც არის გამოხატული ქართულ სულში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ანსამბლ მართვეს არსებობა, რომელსაც სათავე დაუდო ბატონ მანზორმა. თაობები აღიზარდა, თაობები იზრდება დღეს და ეს თაობები გადასცემენ იმ სულიერ მემკვიდრეობას, რომელიც ჩამოყალიბდა საუკუნეების მანძილზე საქართველოში. მე მინდა სიამონებით დავიმოწმო ბატონ ირაკლი აბაშიძე, რომელსაც თავის დროზე შესანიშნავი წერილი უძღვნა, მართვეს მიულოცა მას დაარსებიდან 10 წელი და ახლახან გამოცემულ წიგში ირაკლი აბაშიძის შესახებ უნებრივია შეტანილია ეს წერილი და ბატონი ირაკლი აი მართვესადმი მიმართვას ასრულებს შემდეგი სიტყვებით: ჩვენი სიმღერები ლურჯი ბინდებია, ეს სიმღერები მაღალ მთებს გვანან, ჩვენი სიმღერები პირამიდებია, მათ უკან საუკუნეები დგანან. ანსამბლი რუსთავი, ანსამბლი მართვე, მთელი თავისი შემადგენლობით, უფოსორა შემადგენლობებით წლების განმავლობაში ერთგულად ემსახურებოდა და ემსახურება საქართველოს და ძალიან დიდი სურვილია, რომ ეს საშვილიშვილო საქმე მომავალშიც წარმატებით გაგრძელდეს.